and I'll keep it hush. Მოგესალმებით მეგობრებო ყველას, ეს არის Roll Games-ის არხი და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ Astroneers. ამ ვიდეოში გადავიღებ Astroneers პატარა gameplay-ს, ნახოთ როგორ მოგეწონებათ და შემდეგ ნახოთ გავაგრძელებ თუ არა. ეს ვიდეო დაიდება დღეს. და აღიხსნით პატარა რაღაცებს ამ თამაშის შესახებ. პირველ ეს თამაში არის ზოგადად კოსმოსზე. არსებობს ამ თამაში 7 პლანეტა. პლანეტები ერთმანეთისგან განსხვავდება difficulty-ით ასევე და სხვადასხვა რესურსებით. ზოგადად თამაში უნდა მოიპოვო სხვადასხვა რესურსები, რომლებითაც შეგვიძლია მერე გადაამუშაო, მოიპოვო სხვა რესურსები და ასე შემდეგ. თამაში არის ძალიან დიდი ხანია ეს თამაში არსებობს მოკლედ და full release-ი გამოვიდა 6-ში. ეხლა თებერვლის და ვერ მოახერხეთ გადაღება. მაგრამ არაუშავს არ არის გვიან. თუ იმ მეთამაშებს ამ თამაშს შემეხმიანეთ კომენტარებში და თუ მაგას Steam-ზე არ გაქვთ ნაკიდი, შემიძლია კრეპით გაშოვნინოთ ისევ ონლაინში და შეგვიძლია ერთად გავერთოთ. ამ ვიდეოში ჩვენ დავიწყებთ ახალ games და ანუ აგვაქვს ჩვენ სხვადასხვა სიუთები, ფერები და ასე შემდეგ, რომლებიც არის ზოგი დაბლოკილია და გაიხსნება რაც უფრო მეტად მეტ archivements მოიპოვებ თამაში, მით უფრო მეტ switch და ასე ვთქვათ skin-ებს დაითრევ. მოდი ახლა ჩავრთავ და დაანჩეს შეგნით გაჩვენებთ. ეს არის თავარი ხომალდი, საიდანაც ამ dropship-ით ვეშვებით. სილვა არის პირველი პლანეტა, რომელზეც ვიდრომდაც ვიწყებ თამაშს ზოგადად. ესენი არის სხვადასხვა პლანეტები, რომელიცაც შეგვიძლია გავფრინდეთ დიდი რესურსების მოპოვების შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ხომალდები, რომელთა შემდეგ გავფრინდებით კოსმოსში. ოდეს შორი გზარე. ეხლა ჩვენ უნდა გადმოვიდეთ ამ dropship-დან და მოგვსემს ასე ვთქვათ აი ამ shots, რომელთა აქ შედარებით გადავრჩებით. ეს არის ჩვენი შატლი, პატარა არეალი მოგცა აქ. გვაქვს ლენდინგ პადი, რომელიც გამოიყენება ხომალდებისთვის, მაგრამ შეიძლება შეგვიძლია დავკრაფტოთ დიდი ლენდინგ ჰაპ ეს პადი. აქ გვაქვს სხვადასხვა სტაფი, რომელსაც თავიდან გვაძლევს. პირველი არის პლატფორმა, რომელიც ნამდვილად საჭირო ამ თამაში. შეგვიძლია ავიღოთ და CDV-ს და საშუალებით ვატრიალოთ. აი ეს შატს აქვს თავისი ენერგია და ჟანგბადი, რომელსაც აი ამით გამოიმუშავებს ენერგიას და აი აქ უნდა იყოს ჟანგბადის, რომელსაც ჩვენ აქ გავხსნით. აქ არსებობს ფული სისტემა და ბიტი ქვია. ანუ ბიტების შოვნის შემდეგ ჩვენ აქ ხსნით გარკვეულ რაც ტექნიკას, რომელსაც მე დავკრაფტავთ. ჩვენ აი ამ საშუალო ეს არის კაბელები, რომელსაც ვაერთებთ და ენერგია ამითი მოიწოდება. აი ეს არის ჩვენი ოქსიჟენ გენერატორი. ეს არის საჭირო იმისთვის, რომ მე ამას მერე გეტყვით, თავი ეს გავხსნათ ახლა. ჟანგბადი რომ ყველგან გქონდეს, საჭიროა რომ ეს იყოს აქ. ეგარ. და შემდეგ პრინტერი, რომელთაც ჩვენ რაღაცებს ვკრაფტავთ. ასე დავაენებ. ჩვენი ეს არის ჩვენი შერეხთერი. შეგვიძლია შევცვალოთ და აი აქ. ესე იგი, გვაქვს ჯერჯერობით ეს პირველი სუთი, მეორე bubble suit-ი, flight suit-ი, ეს მაგრამ მეოსება და ანუ მე ყველა თამაში მეხს ეს თამაში კი არა და აი ხნის წინ თამაშობდი და იმის მოყოლებული სულ მაქვს ეს თამაში და გახსნილი მაქვს bio suit-ი, რომელსაც შემდეგ უყენებთ სხვადასხვა skin-ებს, მაგალითად ეს უკვე აყენია, ეს არა, აუ აქ სხვა skin-ის გონდა. აი ეგზოტიკს ამ მაპზე ხარაფერი გამიყიტებდა, მაგის ბრალია.
კარგი, ჩვენ რა სკინებიც გვაქვს? აი მოდი ავიღოთ ეგზოტიკური, არა, ეგზოთიელ ეს ქვინა. შემდეგ გვაქვს ჩაფხუტის ფერები და ანიმაციები. პირველი არის მაგალითად, აი ეს გვაქვს. შემდეგ არის აი ეს ჯექსონის მოძრაობა. გვაქვს ასევე ეს ნახეთ რა კაცია, ასევე აი ეს. აი და შემდეგ არის ეს basic animations-ები, მაგალითად no, yes, დაბნეული სახე, ანუ სალამი და jump for joy. მოდი აქ ავიღებთ waves, ვინმე რო შეგვქუდეს რა ის რა ხდება. შემდეგ სულ ეს არის, ეხლა ჩვენ შეგვილია, ანუ ეს თამაში უნდა დაასეივო ზოგადად, და სეივება ხდება ყოველ აპარატში ჩაჯდომისას, ნებისმიერ აპარატში, მაგრამ ეხლა ამ შემთხვევაში შატში რო ჩავდებით, ამან დაასეივა აი ჩვენი სეივი. შეგვილია სახელი დავარქვათ, შემთხვევაში ტესტ სეივი იქნება. ჩვენ აქ ფიუს დაჭერის შემთხვევაში ვხედავთ ახლოდან ჩვენს ბეკბექს, ჩანთას, და გვაქვს ასევე ასეთი tiering tools-ი ქვია, რომლითაც რაღაცებს რესურსებს ვთრეულობთ რა მოკლედ აქ. დღეს რაღაც basic-ებს გავაკეთებ აქ და შემდეგ გავაგრძელებ ჩემი ბაზით, რომელთაც кайხანია დავიწყე, რაც ახლა ახალი release გამოვიდა. აქ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა რესურსები, ეს არის compound-ი, ნეტად საჭირო და ყველაზე, ანუ პირველი რაც უნდა გქონდეს არის compound-ი. Compound თუ არ გაქვს, მაშინ ვერაფერს ვერ გააკეთებ. შეიძლება სროლის ღილახს ვაჭერთ, მარცხენა ღილახს mouse-ზე და ამაშო, ჩვენ გვაქვს ასევე ჟანგბადის საზომი, ანუ ჟანგბადი რო შეიძლება ჩვენ მოკვდებით. ამიტომ ახლოს უნდა ვიყოთ პათთან, რომ არ მოკვდეთ და ახლოს, ანუ მოიმოთ ხოლმე ოქსიჟენი. ამ ტერმინებს რატო ვიყენებ? ანუ აქ არ არსებობს, ანუ შეგვიძლია ყველაფრის დეფორმაცია შეგვიძლია თავს ხვაფშე, ანუ შეგვიძლია რაღაცები აშენოთ და ასე შემდეგ. კომპაუნდი არის ეს. წავიდეთ. ჟანგბადი გვითავდება. დაგვერდეთ ეს რო გათავდება. შემდეგ იწყება გარშემო ყველაფრის გაწთება და ცოტა ხანში თქვენ მკვდებით. ანუ ჩვენ რა მივიდეთ და მოიმატოთ. არსებობს სხვადასხვა საშუალებები, გვაქვს taser bundle, აი ეს გეუბნებოდით, ამას გავაკეთებ. აი ამის საშუალებით ჩვენ ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, ენერგიის რაღაცა რა მოკლედ, არა აღურ გითხრათ. დავტყავ და T100-ს რო ვაჭერ შეიძლება თაიღოთ და ანუ აქ ვახთ მიიტანოთ ფლოს, დაჭერ დიდი ხანი ჩამოს, მაგრამ ამდენ მაიმუნობას ჯობია უბრალოდ დავაჭიროთ FT-ს. ანუ ეს შეგვიძლია ავიღოთ, წავიღოთ სადაც გვინდა ჟანგბადი. ეს ამით უკვე ჟანგბადი. რო არ მოკვდეთ სადმე, აი თუ გვინდა რომ გარშემო მაგათ ამის ღობე გავაკეთოთ და ასე შემდეგ. აი ეს არის ამ პლანეტებზე ზოგადად ყრია ასეთი დამტვრეული დრო, ისენი ხომალდები, პატარა ხომალდები და რაღაც რაღაცები. ეს არის ბატარეა, რომელიც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ, შევავსოთ და შემდეგ ნენელა დაიცლება. ეს არის აუ ამით კაბელის დაგრძელება შეგიძლიათ, ასე ვთქვათ. მაგალითად ახლა გაჩვენებთ, ოღონდ ამაზე ამაზე არ ვიცი, T-ზე ეს არის და ამასაც თვლს რამე ღილაკი, არ ვიცი, იმიტომ რომ ეს ადრე ზოგადად პირდაპირ ვაჭერდი ხოლმე და ასე გამქონდა, მაგრამ ეხლა ესე აღარ არის. უნდა დადო, ეს აიღო,
და ასე შე თუ გავარკვე მაგასაც გასწავლით. და შემდეგში ერთად წაიღო ენერგია სადაც შეიძლება ვაფშე შორს solar პანელები გააკეთე და დენი მოიყვანო აქ რო ახლოს არ მქონდეს და ასე შემდეგ. შეგვიძლია ავიღოთ და შემდეგ ამის აღების შემთხვევაში ამას ჩაიკეცება ეს. ამას არ დავაგდებ, ჩვენ გვაქვს ესე იგი კომპაუნდი, ანუ ეხლა შეგვიძლია ბატარე დაიტენა და ამას გამოვიყენებთ ენერგიისთვის, სადმე შორს რო წავალთ დაგჭირდება. თუ რაში დაგჭირდება ამდენი ენერგია შორს წასვლისას, მაგასაც გაჩვენებთ. ვაუ, 2 ცალი გვაქვს. მაგარია. ამ shift დააჭერ და პიტაპი რაიმე ეგრევე ინვენტარში აღდებს. ეს არის ჟანგბადის პატარა ტანკი, რომელიც დროს დაიცლება ვაფშე ხრება. შეხედეთ, შემივსო. აი ეს თხომალების ყრია და რომელშიც რესურსები არის ხოლმე, საკმაოდ ცეთი რესურსები შეიძლება იყოს, კარგი რესურსები, რაც უნდა კაი ხანი ეძებოდა დაკრაფტო. ან შეიძლება ვაფშე ამ პლანეტაზეც ვერ იპოვო იქ რესურსები. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ასეთი როვერ სიტი, ანუ სკამი როვერებისთვის. ის სკამი გაფუჭებული, აი ეს იდგება უბრალოდ ეს გაფუჭებული ეს როვერიც და ასე შემდეგ. და რა გვაქვს ჩვენ? ოპა, კოპერი. ამის უჭირდება სხვადასხვა ერთი რესურსი, რომელსაც გადავამუშავებთ და ვიღებთ კოპერს. ამონიუმი დაგჭირდება საწვავისთვის და გრაფიტი გჭირდება ორის უჭირდება მაგასაც გაჩვენებთ. ფეკიჯერი ქვია ასევე და კიდე სხვადასხვა რესურსების დასაკრაფთად. მოდი ნახოთ იმ როვერზე რა არის, როვერ პლატფორმაზე რა არის. სავარაუდოდ ექსპენდერი არა, ენერგია. აი როგორც ეს არის ოქსიჟენ ტანკი ფილტრი, ანუ ასეთი არის ეს, რომ გათავდება, მერე ხრება რიზენი. ანუ აქ არის კიდევ ერთი რაღაც, რაც რიზენი ქვია, ამით იქნება ეს არის, ანუ ასე ვთქვათ, რკინის მასალებით არის რა. პლატფორმებს, მანქანებს, ეგეთ რაღაცებს ამით ვკრაფტავთ. ძალიან საჭიროა ეს. ამიტომ ყოველთვის თადარიღში ვქონოთ, რომ ეს ყოველთვის იყოს თქვენს ბაზაზე. გონი შეგვევსო, ჩვენ აღარ გვეტევა და წავიდეთ. ამებს დავალაგებ და შემდეგ კიდევ რაღაცებს გასწავლით. ეს ვიდეო თუ მოგეწონებათ, დავიწყებ თამაშს ახლიდან და ყველაფერს დეტალურად გაჩვენებ და თქვენთანაც განვითარდები. ან შემიძლია პიდაპირ უკვე გაკეთებული რაღაცეები მაქვს და იმით, რავი, როგორც გინდათ, ჩემთვის აღნიშნულობა თავიდან დაწყებას. ისეთ თამაშია ზოგადად, რომ აი სულ რო თავიდან იწყებდე, აი არ მოგბეზდება, მე ყოველ შემთხვევაში, ნუ თუ გიყვარს ეს თამაში. კარგით, ჩვენას ხალხ გჭირდება, ანუ სხვადასხვა პრინტერს სხვადასხვა რაღაცეების დაკრაფვა შეუძლია. მაგალითად, ეხლა ეს ჩვენ გვაქვს ეხლა დიდი პრინტერი, რომელსაც შეუძლია სხვა ისეთ რაღაცებს აკეთება, რაც სხვა პრინტერს არ შეუძლია. არსებობს large პრინტერი, medium-ი და small პრინტერი. ეხლა ჩვენ გავაკეთეთ პატარა პრინტერს. აქ შეგვიძლია გადავყვეთ და ეს ეს არის, აი ესეც პატარა პრინტერი. ჩვენ აი ამ ენერგიას ხარჯავთ, ჩვენ შეგვიძლია ეს როცა სხვაგან ვიქნებით და არ ვიქნებით ამ ბაზასთან, შეგვიძლია აი ეს ამით შევივსოთ. small printer შეგვიძლია დავდგათ როგორც დაბლა და შემდეგ კაბელით შევაერთოთ, რომ ენერგია მივცეთ. ასევე თუ გვაქვს პლატფორმა, პლატფორმაზე დავდებთ. C და V არის, ანუ როტაცია, ანუ შებრუნება შეგვიძლიათ რა. ამით შეგვიძლია დავკრაფტოთ storage-ი, ანუ ასეთი პატარა ის არის, ანუ ეს დაგჭირდება, მაგრამ მაინც გაჩვენებთ. შემდეგ პატარა პლატფორმა, რომელზეც მხოლოდ აი ან ამას დავდებთ, ან ამას დავდებთ, ან რამე, ან ბატარეას დავდებთ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რაღაც არის ამ თამაში. Rover City, რომელიც დამჩამი მგონი იქ, medium printer-ი და storage-ი. ანუ აქ კიდე თუ დამატეთ, მე სხვა რაღაცეებიც არის კიდე რა. ანუ აი აქ ფიტებს რო იყიდეთ, აქ ძალიან ბევრი რაღაც რამე რაღაცაა გასახსნელი. ბომბები და ეგეთ რაღაცები აქეთ გადავიდეთ, ტანკ ესა გენერატორები და ასე შემდეგ, მანქანები. აქ კიდე სხვა პლატფორმებია.
აი შატლის დააქრათ, შატლი რომ გახსნიდა თავიდანვე, ამას რომ დაქრათ შეგირა სხვა პლანეტაზე წაიღო და იქაც თქვენი ბაზები ააშენოთ. გვაქვს ასევე სოლარ პანელი არის ოღონდ დიდი და სადგმელი, ინვენტარში ვერ შეინახავთ, აქ არის დიდი როვერი, ანუ შატლები, ყველა ზომის და ასე შემდეგ, რასაც შემდეგ ყველაფერს გაჩვენებთ. ეს თამაში არის ძალიან მაგარი. რა გვინდა ეხა ჩვენ? მოდი ეხა ავიღოთ ერთი რეზენი და მეორე რეზენი და დავკრაფტოთ აი ეს თორიჯი, აი ეს მეოსება, რაც საკაიფო რამეა. ეხა სიყენებს ენერგიას, ეს რო გამოვაერთოთ ვერ ჩაერთვება. ამებს შეიძლება აერთებთ, მაგრამ არსებობს აი ეს, რომელიც განსაზღვრავს საით უნდა წავიდეს ენერგია. თუ ამას არ შევაერთებ, ხედავთ ისრები როგორ არის, ანუ შედის ენერგია იქიდან ვერ გამოვა. და თუ კი ამას შევაერთებ, მაშინ პირიქით არის. ხედავთ? არსებობს მე ამის გამანაწილებელი კიდე, საით გაუშვათ დიდი ენერგია, საით არ გაუშვათ დიდი ენერგია და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რაღაც არის ამ თამაში რა. აი ასეთი პატარა კუბიკია, შეგვიძლია ინვენტარში შევინახოთ, წავიღოთ ხოლმე და ასე შემდეგ. გავხსნით ჩვენ ახლა ამას და ამას ვიყენებთ სტორიჯად. აი მაგალითად ზედ რაღაცებს დავალაგებთ, რაც ახლა ინვენტარში არ გვეტევა, შეგვიძლია ასე დავალაგოთ. აქ ხანდახან შტორმი და ზოგიერთ პლანეტაზე ის ძალიან დიდი ქარი და შეიძლება ეს რესურსები გადაყაროთ და ვეღაც იპოვნოთ საერთოდ. აი ასე. დადან. აქ შეგვიძლია პლატფორმას რა ვაშენებთ, ზედ დავდოთ და ასე შემდეგ. ოპა. ეს ავტომატურად იღებს. ანუ შეგვიძლია დიდი პლატფორმა დადგათ და შეძლეთ ყველანაირი რესურსი და შემდეგ ეს ავტომატურად აიღებს ხოლმე და თქვენ უნდა დააჭიროთ რომ გააკეთოს. და არაფერი არ უნდა. კარგით, მოდით ამას აქ დავდებ და გადავიდეთ ერთ-ერთ მთავარ თემაზე, რასაც ბიტების მოპოვება ქვია. და როგორ შეგვიძლია ვიპოვოთ ბიტები? პირველი, ეხა ბიტებს რომ დაითრევ, შემდეგ უნდა დაკრაფტო ასე ასეთი რაღაცა, სად არის? აი აქ უნდა იყოს. აი ეს. ეს უკვე გვაქვს, რესარჯი ქვია. რესარჯი ქვია. ამას საჭიროა რომ გქონდეს პლატფორმა. მოდი ნახოთ. აუ, პლატფორმას უნდა გავხსნათ, ეს პატარა პლატფორმა ტყუილად გაკეთებას აზრიერავს და ხარჯავთ რესურსებს. უყარავთი კარგად სკამზე. რა გვინდა კიდე აქ? ახო. წავიდეთ და დავითრიოთ ბიტები. იმ რესარჩით, ეს რა არის? აი აი, მაგალითად. ეხლა ეს კარგად არჩას ბიომში არის გაჭედილი, ასეთი ყვავილია და აქვს აი ეს research simple, ანუ ჩვეულებრივი უბრალოდ ეს რესარჩია რა, რომელიც გარკვეულ დროის განმავლობაში ჩდება აქ ამ ბალახზე, თუ არ მოგლიჯავთ, გაჩდება, თუ არ მოგლიჯავთ. და ჩვენ გვაქვს 19 ბიტი. ძალიან ძვირია ყველაფერი, მაგრამ არ არის ძალიან ძნელი ამ ბიტების შოვნა. შეგიძლიათ დაკრაფტოთ, აი დაკრაფტოთ კიდე, აი ეს გააკეთოთ და შიგნით უნდა ჩაიდოს აი ასეთი რესარჩები. ახლა ვიკაჩვენებთ არსებობს რესარჩები, რომელიც არის ანუ როგორც ჩვენ ვართ რა. რა ქვია ეს? თითქოს ჩვენ გაკეთებულია რა, აი ასეთი რესარჩი არის რა ფორმით რო შეხედოთ. და არსებობს ბუნებრივი რესარჩები, რომელიც ბუნებაში შოვება აი აქ. აი ჩვენ კიდევ ერთი როვერი შოვეთ, სადაც არის აი ესეთი პატარა სოლარ პანელი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია დავიყენოთ. ყველაზე ადვილი რესარჩები არის აი ასე რო იაროთ და დაითრიოთ რა. ამას რატო არაფერი არ აქვს? აი ესენი იძლევა კარგად, მაგრამ ანუ თუ ორნი ხარს და რაღაცა შეგიძლიათ ერთმა რესარჩებზე იმუშაოს და ასე შემდეგ. თუ მოყვდებით ეგრევე შატლიდან იწყებთ
მას ან თუ მაგალითად შატლი გაქვთ დამზადებული და სხვა პლანეტაზე ხარ და შატლზე გაქვთ დასეივებული, ნუ მამე შატლი თუ გაფრინდები უჭირი შატლზე გაქვთ დასეივებული, ეგრევე შატლში ჩდები, ანუ სხვა პლანეტაზე რომ მოკვდე, აქ არ გაჩდები, აი ამ შატლში გაჩდები. მაგალითად თუ აი ეს გაქვს დაკრაფტული, აი ეს ან ეს ან ეს, აი ეს თუ გაქვს, მაშინ აქაც შეიძლება რომ გაჩდეთ. მოგონდა მხოლოდ მაშინ თუ კი თამაშს გამართლა ჩადა, თუ მოკვდებით, აქ ვერ გაჩდებით. ან აქ გაჩდებით, ან აქ სადაც გაქვთ დასეივებული. არსებობს სხვადასხვა პლატფორმები, ეს არის დიდი პლატფორმები, ეს ყველაზე მაღალი პლატფორმა რომელიც მეოსება. იმიტომ რომ ძალიან ბევრი სლოტი აქვს ზედ. და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა თეიზერებიც გვაქვს. და რა დაამატეს ამ თამაშში ყველაზე, აი მაგარი, რაც დამევასა ამ თამაშში დახურვა შეიძლება. თლად ამ დახურვა რა кайხანში ერთ თამაშს პროსტო, ანუ რაღაც ეს მუღამი ხო უნდა კონდეს და ეხლა გაჩვენებთ რისი მუღამიც. მოდი ამ ეს წავიღებ. შემდეგ კომპონენტ ისე დავკრავთავ, იმიტომ რომ როგორც ხედავთ ძალიან შორს არის. ხო, რიზენით ასევე შეგვიძლია დავკრაფტოთ აი ასეთი ოქსიჟენ ფილტრი, ხია რომელიც წერან გაჩვენეთ რომ ვიპოვე იქ. მაგრამ ეხლა ჩვენ შეგვიძლია თეიზერებით წავიდეთ, ამიტომ ყოველად არ ვიზამ. ანუ ახლა გარკვეულ მანძილზე რომ მივალ, ანუ ეხლა ყურე, ახლა ეს ხო დავდე. და ემას უკვე ჟანგბადი მიაქვს, მაგრამ აი ეს რომ მოხსნა, ჟანგბადს ვეღარ ავრცელებს. ანუ ასე გამოდის, რომ ენერგიასაც ვეღარ ავრცელებს. ამიტომ ეგ უეჭველი უნდა იდოს მანდ. ან სხვა პლანეტაზე რომ გაფრინდეთ და ხომალდიდან მოგიწიოთ თეიზერის წასვლა, ვერ იზავთ, იმიტომ რომ შეგვით ოქსიჟენ ფილტრი უნდა იდოს. ეს ახალი ანახლება. აი წინდით ლურჯი მას თუ ხედავთ. აი მანდ უნდა მივიდეთ. ეს არის ქარის გენერატორი. ქარი როცა არის ხოლმე ეს ტრიალებს და პლატფორმაზე ენერგია მოაქვს. აი აი დაიწყო. და ენერგია საგროვებს. აი ეს არის კიდე პატარა, როგორც ეს, ანუ ამას ვერ ჩავიდებ ინვენტარში. ხელში მიჭიროს მაქსიმუმ. და ამას ჩავიდებ ინვენტარში და ჩვენ ენერგიას გამოიმუშავებს. ეს ლაპანელი არის მზეზე მუშაობს და ასე შემდეგ. აი რა გაიქა შორს მომივიდა და ასე შემდეგ. აუ ძალიან მაგარი თამაშია. მე წაიყიდე შემდეგი გენერატორი. ქარის გენერატორი. აი ვიპოვეთ ჩვენ ენერგიას და ეს ხელში დაჭერეთ უფრო სწრაფად ვიზავ, ამიტომ ასე მირჩენია. მარჯვენა ღილავს რო დასავ, მარჯვენა ღილავს დააჭერეთ და შემდეგ გახედვა შეგიძლიათ. მარცხენათე აღება და ასე შემდეგ. ამას ახ დავწერებ და წავიდეთ. ნოპეთ ამ თამაში დაემატა ერთი ობიექტი, რომელიც არის კოსმოსში. იმას ჯერ ვერ ნახავთ, სანამ ერთ-ერთ პლანეტას არ გავააქტიურებთ. როგორც ვთქვით, ყველა პლანეტას გააჩნია ესა გული. ყველა პლანეტას აქვს თავისი გული და ამიტომ ამ თამაშიც დაამატეს ასეთი რამ. ამ პლანეტას გააჩნია გული, რომელიც არის დედამიწის ცენტრში. ნუ ლოგიკურად მასე უნდა იყოს. ასე, ოპა. ბიომში გაიჭედა. და რომელიც არის ყველა პლანეტაზე. ამ პლანეტას აქვს სხვადასხვა რაოდენობის პორტალები, რომელიც უნდა გავააქტიუროთ. მაგალითად, ამ პლანეტაზე არის თორსტები 7 თუ 4, აუ 4 არა 7 სადღავედი. აი კიდევ ერთი სოლარ პანელი. ჯერ არა, მაგრამ არ დაგჭირდება. არის გამოქვაბულების სისტემა. რომელიც არის ძალიან საინტერესო. აი ასე შეგვიძლია ის მოკლათ. ახოს არ მიხვიდეთ, თორე შეიძლება მოკვდეთ. შეიძლება რა. ოპა, კიდე რამ დაგ. და როგორ გავხსნათ მაგალითად ამ თამაშში სკინები? სკინების გასახსნელად გამიტავდა თეიზერი. აი აღარც მინდა. აი ეს ვიდეო ნახეთ. 17 17 22 და მესამე 21. არის ეს არის დედამიწის ამ პლანეტა დედამიწის რა თქმა უნდა ვეყიდი ამ პლანეტის ერთ-ერთი პორტალი. ასეთი არის დაახლოებით 4-4 თუ 3 ამ პლანეტაზე აღარ მახსოვს რამდენი უნდა იყოს. და
რა ქვია მას? კაბელი. ხო, კაბელი. ეს კაბელი არის მთავარი დამაკავშირებელი ამ პორტალთან. ამ კაბელს უნდა მიუერთოთ ენერგია და დავტენოთ. ყველა პორტალის დატენის შემდეგ ეს პორტალები დატენეს ცენტრალურ გულს, ანუ დედამიწის ცენტრს, რომელშიც ჩავალთ და გავააქტიურებთ მთავარ პორტალს. ა პორტალების გააქტიურების შემდეგ გვაძლევს, აი ლეთერით გვაქვს და ასე ეს რაღაც მას ანუ სხვადასხვა ძალიან ბევრი რესურსია რა აქ, აი ძალიან ძალიან ბევრი რესურსია, რაც უნდა შეისწავლოთ კარგად. ჟანგბადი მითავდება. კარგი, ეხა ეს გვაძლევს ალუმინიუმს. გადავიტან აქ, არა აქ, ხო, კარგი, გადავიტან აქ. ეს მალასი რას გვაძლევს? კოპერს გვაძლევს, რომელიც ეგანი ხვიპოვე წითელი ფერის ბლოკი რომ იყო, როგორ უნდა დაკრაფტოთ და ასე შემდეგ მაგასაც გავაკეთებ ცოტა ხანში. და ჩვენ რა უნდა მენახებინა ახლა თქვენთვის? აი ეს, ახო ეს არის ასევე ამონიუმი, რომელსაც საწვავისთვის ვიყენებთ. და მოდი ახლა ავიღოთ რეზინი და გავჩვენოთ ერთ რაღაცას. როდესაც მიიტანთ მიწასთან, ნახეთ, ეხატება რაღაც კომპაუნდი, რომ არ ჩანდეს, მაინც ეხატება და ასე ვთქვათ, მოსაძებლად ადვილი არის თქვენთვის მე. ჩემ ჭირდება ხარ რეზინი. და რეზინს ჭირდება გალახებთ. ენერგია ავიღოთ. ამ თამაშმა ისეთი მოღალი მომცა, უკვე მეოთხე ღამია მგონი ვათენებ და უკვე აღარ მაქვს ნერვები დავისვენო. ჩვენ გვაქვს კანისტერი. კანისტერი არის ისეთი პატარა ასე ვთქვათ კონტეინერი, რომელშიც გროვდება სოილი. აი ეს არის. სოილი არის რესურსი, რომელსაც ვიღებთ, ანუ მიწა, ასე ვთქვათ რა. მიწიდან, აი ამ მიწიდან ვიღებთ ამ რესურსს, ანუ ხა ყურეთ. უფრო კარგად დაინახოთ, აქ დავაენებ, არა, აქ. დაყვეთით, რომელსაც ვიღებ აქ, ანუ ამას კი არა, უბრალოდ მიწაზე, მიწას რო ვიღებ, ნახეთ, ივსება. და რა შეგჭირდება ეს ამას გაჩვენებ, ჯერ ცოტა სავიღებ. ხო, ხა დაემატა კიდევ, ანუ ეს არის ჩოლებრივი მიწა, რომელსაც ჩოლებრივად იღებ. და ეს არის ასე ვთქვათ, ანუ ძნელად ასაღები და ახლა დაპირწყებს ხრის და რაღაც სკინები ძა, აი სკინი ძალიან მომწონს. ეხლა მოდი ჩვენ ავიღებთ კიდევ ერთ რეზენს. სად არის? აი. ახსაც დავინახე. ხოლმე მოკდები ახლა. არა. Please don't die. მიდი. არა არა არა. თოქ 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 თოქ. Yes, მოასარი. აх, იმენა გადაურჩი. შეხედეთ? გამწვანდა. ბოლომდე ასავს, ანუ შეგეთ ნახევარზე კი არა, ოდნავ რომ მოიმატებთ, მე რა გამოიყენოთ, არ აღნიშნავს, მაგრამ იმენა სავსე არ უნდა იყოს, არ აღნიშნავს მაგას. გამწვანდა იქ მაგაში, არ ეგარ მიგულისხმია. მოდი ხა ცოტა თეიმას ავიღებ კომპაუნდს. რა თეიზერები დავამატა, თორე ვერ მიძლებს. ჟანგბადი მალე იწლება. ამ თამაში მომწონს ტუტორიალი, არის ძალიან საინტერესო, ვინც ჩართავთ უეჭველი თამაშით, არის ძალიან მაგარი. და მოგეწონებათ ნამდვილად. ადიხა აი ამ ადგილს შემოვარტყავ თეიზერებს სულ, რომ ზედ რომ მომიწევს სიარული, ყოველთვის ნებისმიერ კუთხეში მქონდეს ჟანგბადი. საშუალება არის თეიზერებს, ამიტომ ასე ვიზა. შენ ონლაინში როცა ითამაშებთ, შეგძლიათ ანუ თქვენთან ერთად მიძრდება, იმას ასე მიუთითოთ ხოლმე რა ადგილზე ლაპარაკობთ და ასე შემდეგ. რამეს თუ ელაპარაკებით რა. არ ჭდება, ცუდია. სად შევდენე? თეზერი გატავდა. გარეგით ეხლა ჩვენ დავამთავროთ რას ვაკეთებთ. ანუ ეს სოილი გაივსო. ანუ აქ შეგიძლიათ დაიყენოთ სხვადასხვა მოდები არსებობს. აი აქ გვაქვს სანარე. აი აქ არის. ჩვენ გვაქვს boost მოდი, ანუ სტრაფად რო აიღოს, მაგრამ ეს ენერგიას ხარჯავს. ეხლა ჩვენ ასე რომ ვაკეთებთ, ენერგია არ იხარჯება ამების კეთებით, მაგრამ ამით დაიხარჯება. ეს არის wide მოდი, რომელიც ჩვენს აი ამ boost-ს აფრო ადიდებს. არის narrow მოდი, რომელიც პირიქით აპატარავებს ამას. ინჰიბიტორ მოდი, ანუ იცი რა ხდება, ანუ როცა დავაჭერ აღებას, მიწას არ ჩათხრის, ანუ ზემოდან მოასუფთავებს, რომ მაგალითად აქ შეგვიძლია რომ გადავატარო ქვევით თუ რამე ის არის რა ქვია, რესურსი ყველაფერს ამოიტანს.
იმის გარდა იმის პონჩი ანუ არ ჩათხრის დაბლა რა, მაგრამ ბაზა თუ გავსა შენებული და ზედ გაჩნდა კომპაუნდი, გაჩნდა პირა და გაჩნდა სხვა ბალახიან რაღაცა, ხოლმე რომ გააფუჭოთ. ამიტომ მიიღეთ ამას და მოაშორეთ ზემოდან ყველაფერს. ასევე გადგებათ ამისთვის, თუ ზემოდან არის ამას აიღებს, თქვენი თუ არის ახლომახლოს იმასაც აიღებს. ახლა დედამიწის ბოლომდე არ შვება ამას, გარკვეული ის აქვს. ზომა და მხოლოდ იქ იმ რადიუსზე შვება. ეს ნალათ აღარ მახსოვს მართლა რა არის და თირენი ანალიზერი არის, ანუ სხვადასხვა ფერის აღება შეგიძლიათ და ფერებით შეგიძლიათ ბაზა აღაშენოთ და ასე შემდეგ. გვაქვს drill node, რომლითაც ადვილად ვიღებთ ამ ბეტონს და ასევე დედამიწის გულში ასევე სხვადასხვა ტიპის მიწა, რომელიც არის ძალიან ძნელად ასაღები და ვიყენებთ drill modes, ან ასევე მეორე drill mode და მესამე, რომელიც უფრო ძლიერ და diamond-ით კეთდება და ასე შემდეგ. და რისთვის ავიღეთ ჩვენ soil-ი? როდესაც ავიღებთ ჩვენს ანუ ამ იარაღს, ჩვენ რა დააჭერეთ შემთხვევაში, ჩვენ ჩავდივართ დაბლა. თუ დავაჭერთ alt, ჩვენ პირიქით ანუ ავამაღლებთ ამ ადგილს და ამ ადგილს ვამაღლებთ ამის ხარჯზე, ანუ აქედან გააქვს soil-ი და ამას აკეთებს. თუ გამოვიყენებთ controls, controls-ის საშუალებით გარკვეული პოლიგონი აქვს, რომელსაც ხედავთ, ამ პოლიგონს ანუ სწორ მიწად ვაკეთეთ რა, ანუ მიყვება და იმ ადგილს ასწორებს. აი შეხედეთ როგორი სწორია. ამ ეს შეგვიძლია გავაკეთოთ მაგალითად კიბეები და ეგეთი რაღაცები დღეს აკეთებდით, ან თაზე ასვლისას, ან ჩამოსვლისას, ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება გამოიყენოთ. ეს პორტ კრეატიული აზროვნებით შეგიძლიათ თქვენ მოიფიქროთ. აი მაგათი ხალხი მინდა რომ სწორი იყოს, დავაჭერ კონტროლს და ამ ადგილს, ასე ამ ადგილზე რა პოლიგონი არის, იმ პოლიგონს სიმაღლეზე გავაკეთებ ამ მიწას სულ და იქნება სწორი. მაგალითად ხალხი მინდა რომ გავაკეთო ასასვლელი, ალთით ამას დავწევ, ნახა მომწონს თუ არა ეს ზომა, ავიღებ ნებისმიერ პოლიგონს, მაგალითად აი ამას და აი ასე ვიზა. ხელთ რადილია და ჩვენ ვიმყოფებით ამ პორტალის ცენტრში. პორტალის გააქტიურება და რაღაცებსაც გაჩვენებთ, მაგრამ ჯერ არა. ერთ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ჩვენ შევისწავლეთ ჯერ თამაშს. პორტალების გააქტიურების შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენ ასევე ტელეპორტაცია გავაკეთოთ თუნდაც ამ პლანეტის ნებისმიერ პორტალზე, რომელიც სხვადასხვა მხარეს არის მოთავსებული, ასევე დედამიწის გულში, რომელშიც არის ძალიან კარგი რესურსები, რომელიც საშუალებად არის ძნელი იმის გამო, რომ უნდა ჩახვიდე, შემდეგ ამოხვიდე, ჩახვიდე, ამოხვიდე, მაგრამ ტანჯვა. ამიტომ უნდა ჩახვიდეთ და პორტალით ამოხვიდეთ, არის ძალიან ადვილი. ჩვენ ახლა წავიღებთ ამებს და ცოტას მოხოდავთ ჩვენს ბაზას. შეგიძლიათ ასე სათითაოდ სამივე გადაიტანოთ. თამაში საბოლოოდ მზად არის და full release-ია რა, აღარ არის არაფერი, არც შეიცვლება აქ და არაფერი, მაქსიმუმ რაღაც დაემატოს, შესვლები რაღაცები აღარ მოხდება. რა თქმა უნდა, განახლებები ექნება, იმიტომ რომ თამაში ჯერ კიდევ ანუ აქვთ კარგომარეობაში და კიდევ დიდხანს იქნება, იმიტომ რომ თამაში არის ძალიან მაგარი. ეხლა მე გავაკეთებ პატარა, არ ჯერ მოდი ავიღებ რესურსებს და გავაკეთებ პლატფორმას. რესურსებს კი არა და ბიტებს. ამისთვის ჩვენ მოდი ამებს დავალაგებ, შეგვიძლია ასე დავდოთ და შემდეგ დავაკავშიროთ. ამას აქ დავტოვებ. ესეც არ მინდა. სოილი დამჭირდება. კარგით, ჩვენ ახლა წავიდეთ და ვიშოვოთ რესურსები. ოქსიჟენ აკარსეოს ოქსიჟენის კაფსულა, ოქსიჟენი 1500 ბიტი ღირს, მაგრამ ჯერ ამას არ გავხსნით, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ გვჭირდება პლატფორმა. სად არის? აი ეს. ღირს 500 ბიტი. ვიშოვოთ 500 ბიტი. არც ეს ძალიან არის. Вообще არის ძალიან. Так, ახლა ხოთ კონფორმაც ავიღებ. აი ეს არის play, play card-ს როგორ გადავაწყდა. Тихо. Давай. Эй, არის тихо. Давай, сейчас я вот это ძალიან ძალიან რაღაცა დასახარტად. Прям ძალიან ძალიან, потому что არ მოს საჭირო რაღაცები. Так, შევინა, რო დაიჭერთ კიდევ ერთი ასეთი. Сейчас я вроде ტეიზერებით წავიდე. წავიდე ტეიზერებით.
ანუ გამოქვაბულს მივიღოთ ერთით და არ დაწავით. რომ თეზერები მაქვს. ეს არის ერთ-ერთი ანიმაცია, რასაც შეგაჩერია კაპიტალისტის ეს ისტორია რომელიც აღწერდა სრიალდეს და საფაჭახია თქვენ, რომ თუ ძალიან შორს გავხდეთ კაცელი და არათო კატეგორი, იქამდე ჩასვლა შეიძლება თეზერი ოჩარ გამოიყენოთ და უბრალოდ ასთან ერთად ხოლმე. აი, რა გასაჟა მოგვადრა ჩვენ ეს ჩვენი კანისტერი და სოილი ცავს. ახლა ხოლმე გადავხდები ჩემ მოგვლეთ. ამიტომ გავაკეთეთ ასეთ გზას. ახლა ამ ჩერიდან საბოლოო ასები მოაწყოთ სხვადასხვა ჩელენჯებისთვის და ასე შემდეგ. აი, ეს არის ჩვენი ალუმინიუმი. მიწის ქვეშა სისტემა არის ძალიან ლამაზი. ასევე ეფო და ძალიან მაგარია. ჟანგადი არ გვაქვს. სათეზერი დამჭირდება კიდევ. რისას დამჭირდება კომპაუნი და კომპაუნი არის სადაა კომპაუნი? აი, აქ ნახა, აქაც ეს არის ბატარეა. უი, რიზერი შემულია გამოიყენოთ. პარა შემულია გამოიყენოთ და აი, ოქსიჟენ ფილტრის დასაკრავთად. ეს უნდა ავიღო იმიტომ რომ ენერგია გაქაოდება. შენ უითან ორია. ორივე ამინდა. რომ მე თეორი რესურსი არ გამედება. ეს აქტავტოვებ. და ამას ავავსებ. გარდით, ეხლა ჩვენ გვინდა რომ ეს აქტავაენოთ, ეს აქ და ეს მაქსიმალურად გამოვიყენოთ. არ ვაფშე შემიძლია ეს აქტავაენო. დავუშვათ ეხლა დაიტანეთ, არა მოდის ეს ენერგია. ეს კომპაუნდი კიდე საწავიდა. აი კომპაუნდი. We have compounds. აი რე. ერე, ერე, ჩე კომპაუნდი, ჩე ცოტა ბალახი, რასაც ორგანიკი ქვია. და ეს ორგანიკი არის ყველგან. შემდეგ სამიგეთა ხოჭობია, ვიღებთ ესე იგი compounds და craft out small generators. და რა გვინდა ეს small generator? შეგვიძლია ბატარეა სულ წავიღოთ, მაგრამ სტატენ ყოველ აი ამ გენერატორი. გვექნება ორგანიკი და გენერატორი, რომელიც ამას შეგვისებს. და გაჩერეთ პროგრამასაც. ოპა, let's write down. ახლა ამ ინტერესს მიყვა და ახლა შეიძლება რომ არ გახეთქოთ, იმიტომ რომ მოგკლავთეს. ესე იგი, ამით კეთდება ზინკი, ზინკი ტრანზიტია შეჭდება, ზინკი ჭდება. აი, მაგალითად ეს კონსტოპერი უნდა აჯერა როგორც გახსნილი. სხვა ანუ მოდებისთვის რა, იარაღის რა, ეთეჩმე აურა ხია მოგეებს ხალხს დავიტანე. აი, რაც ძალიან ყველაზე მეტად მინდოდა, ეს არის გენერატორი. და ვიშოვე. მოატრიანო, ასე ფილტრი ვიშოვეთ. მოც დახტავას დავდეთ. აი, ამას. აი, ეს მეყოთა. ანას მივიტან, სხვა ფაქტორი არის გარკვეული სხვა მცენარეები, რომლებიც ზოგი ძალიან ცუდია, ძალიან ბრაზიანია, ასე რომ ვთქვათ. აუ, სადურავს ნეირონი, საწამოვიდი. ახლა რომ მიყვარს ძალიან საშები არიან, ზოგი რაღაცა ეყუმბარებს ისრის, ზოგი უბრალოდ გიყავთ, ზოგი შორს დავდეთ და ასე შემდეგ. და ვწერთ ხილაც ნაიყოთ მას ერთთან, რომ ძალიან საშეშენ მოკლათ მაშინ, როდესაც ძალიან ბევრი რაღაცა ფარებული და არიათო დაკარგოთ. ზირს დამჭირდება რა თქმა უნდა, ამიტომ ზირსაც ავიღებს ზირს მატერიალსაც. აუ, ძველი კაისტეს კიდევ ერთი ფინტერო ეს შეიძლება. კიდევ დავასე ფინტერო ესე კიდევ სხვა რაღაცაა საჭირო. ოპა. აი, კიდევ რა მოგდი. აი, ეს ფეშკოპს ასეთი რაღაცები. ესეც რისარჩია და გვაძლევს უფრო მეტს ვიდრე ის. რაც ზემით გაჩვენეთ. დააკვირდეთ. როგორც ასეთი რისარჩის ბლოკები რომელსაც მიუერთოთ რაღაცაა ასეთი რაღაც. ოღონდ ეს კარგი ასეთი რისარჩია საჭარტავ. ანუ ძველი უნდა იყოს რა, რაღაცა სამი რისარჩი უნდა იყოს და ამას გახსნით რომელშიც შენ არის პატარა რისარჩი პოდი. და ცა ისერან დევს შეიძლება საკმაოდ დევს. ხოდერას ფრომიდი ხარ ცენტრისკენ და მიწის მის პროგრავიტაცია იყლებს. ჩვენ გვინდა ეხლა ეს დავაკეთოთ და დავბრუნდეთ სახში. როგორც 350 და მოაგროთ თავი ახლა იყო საიდან ჩამოვედი. და არ მახსოვს. გორი ახლა ასე ჩამოვხდი. დავიკარგე საღო. ეს ამაყდა. აა, ინა სრულად ნერვებს ეს მაგდა და კრას. აი, თან არა რა თქმა უნდა ეს ასე სავირებ და ჩემი გავიზნებ სას. ადი აუ გავიჭედი ამ სტალაგმში. ეს რაღაცა არის ფაქტად ეს რომელიც მინიმუმ 200 კი იძლევა. ჩვენ ძალიან მოკდავით იმიტომ რომ გვაქვს რიზენი ამ პლანეტაზე. და საკმაოდ ბევრი. ამ სულ ესეც აქტავაყენებ. და გამოვიკვლიოთ ჩვენი გამოქვაბული. მოდი ხავიდეთ სახში. და ეს ასე და მე დავაცხებ ერთ ერთიან. ჩვენ თანამით ხარ მასაც ვიღებთ, სოისაც. რაც ამდენ გამოგატება. და ვაფშე ფიქრობ, რომ კიდევ ერთი ხორგა ვაკეთო, რომ უფრო მეტი სოილი იქნება. ოპა. იმედია, ვერითორე, მალე გამითავდება ყველაფერი. ეს არის პატარა ბაგი ვიპოვეთ თამაშის.
ჩვეულებრივი ალგორითმი არის, მაგრამ ერთი რაიმი არის, ეს პლანეტა არის ზოგადად მოტივირებული. ამ შეგვიძლია თქოს, ჩანსები აკეთოთ, რა ამიტომ პრობლემა არ არის. მაგას ვერ შეასწორებ ყოველთვის, იმიტომ რომ რთულია რამდენად. აი რეზერვიც ვიპოვეთ და კაკას მაღალს ავალეთ. ასეთი დაიმას განსაწრებელი, რადგან ეს ვერ დავალო გამე. ადი რა. აი ესეთი რაღაცებიც არის, რომ ახლა საერთოდ მიხვდეს შორიდან. ამან დასაწესი როცა. ამან დასაწესი და ასე არა ახლა სამიხვდე. ისე გავაკეთე. ახლა ჩვენთან დავთესავთ. მოდი ახლა ამას ავიღე. აი ახლა ესეთი რაღაცები ამით გავავსებ. ასე შემდეგ, აი ესეთებიც არის კიდე. ვინ დაიხო მალე იყო ჩამოვარდნილი. და ნახოთ შემდეგ რა გვაქვს. კერამიკა. ოპა, ოპა. გავიჭედე. ამის აი ბარ ცნელი, მაგრამ ეს თუ გაქვთ ტრილმოდი, რომელიც უკრაინაზე ზედ, ნახე შემთხვევაში ძალიან რაღაც აი ამას ვაკეთებ, ისე ვაკეთებ იმით. კვარცი ჭირდება, თორსტები ეს ყველაზე ისეთი მინერალია, რომელიც მეტად შეიძლება პლანეტაზე. ადგილი არ გვაქვს, აი თამას არ დავთესავ. და აი ამ ორსავე. მეტი ყველა ფერია. კერამიკა არ მინდა შემიძლია ვიშო. ამას ორი შემთხვევაში დავაგდებ აქ. შემდეგ დავაგდებ ორ ხარჯო კომპონენტი, ორი კომპონენტი და მაინც. ორი სავე თამას. ой а где вас сказала это аурет ай амас упс я говорю а сейчас извините извините энергия тут гаус შეგიძლიათ თქვათ, რომ ულევი ჟანგბადი გაქვთ. შეგაქვთ 900 ბიტი, 900 ბიტი. ცოტა ძალიან, მაგრამ დამწყებისთვის არის ცოტა ძალიან საკმაოდ რაოდენობა. ეხლა ჩვენ ახლა დავკრათოთ რაღაც რაღაცები და ბიტები დაგჭირდება საკმაოდ ბევრი. არის რაღაც, რაც დაახლოებით 1000 ბიტი ეს დაჟე. ჩვენ ახლა ჭირდება რა? ჭირდება S. გავსენით, დაგჭირდება აი S. გამოსაწველად, ასე ვთქვათ. აი, მე ხარ უნდა დავამზადოთ. კაი, ჩვენ გვინდა ეს პლატფორმა, ამას ხელს უშლის რაღაცა, ასე და გვინდა სამი რიზენი, რაც არ მაქვს. მოვედით. ეს კიდევ არ დაიხარჯა. კაი, აქ იყოს. უი, აქ კიდევ ორი ხო მქონდა, სულ აღარც მახსოვდა. კარგით, ეხლა ჩვენ გვინდა ესენც და გავწიოთ გვერდით და დავიწყოთ. ავიღებთ ამას და გავაკეთებთ. აჰა, მას და მოვიყენებ. მალე. ესე ეს ბევრი გვაქვს, შეგვიძლია ბევრი რაღაც. ესე ეს სხვა არის, ესეც სხვა არის, ეს გვინდა და ეს გვინდა. კიდევ მინდა. ой, мне самец мундис. так, ჩვენ გვაქვს 300. აი ეს გვინდა შემდეგ 700 ღირს. და ეს საშუალება რა გჭირდება ეხა ჩვენ პრინტერები გვაქვს.
აქედან ჯერ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. ესეც არ მინდა, აი ეს მინდა მოკლედ შემდეგი. გააკეთე რა გენანება. ეს არის ჩვენი პლატფორმის ბოქსები. მოდი ახლა ერთს ავიღებ აქ და დავდგავ აი აქ. აი ასე. ავიღოთ სოილები. არ აქვს მნიშვნელობა იქიდება თუ არა, უბრალოდ აქ პრომაცნაირად არის რა. ცოტა ჩვენი ტერიტორია გავადიდოთ, გავალამაზოთ. რო ჩანდეს უკეთესად. შემდეგ ჩვენ გვინდა რა? მოდით ამ პლატფორმაზე. დავამაგრებ გენერატორებს, რომ ეს დიდი დენები გქონდეს. ასევე აი ამებს დავამაგრებ და ამას. და ახლა ამაზე რა უნდა დავაყენოთ ჩვენ? ამას გამოვწევ ცოტათი. ასე. Вообще эти амасац даусвав. Да რა გვინდა ჩვენ? მოდი ამას ავიღებ. და ზეთ გავუშვებ ამებს. არ შევა. აი ესე ვაკეთებს. ამას აქ დავდებ და შევაერთებ ამაზე. ენერგია გვაქვს. ძალიან კარგი. ეხლა აი ესე ვიზავ, ამას აქ შევაერთებ. ამას დაგნით აქ დავდებ. და გვინდა ჩვენ აი ეს ორი რიზენი. უკეთეს რიზენის სულ საშუალებები რატომ აქვს? აი აქ არის. მე კიდე საწავედი წეღან. არ მინდა, აჰო, აი ეს მინდა. 1 რამდენია? აი ეს მე ყოფა ჯერჯერობით, ცოტა ამას ავიღებ. და ჩვენ დავკრაფტავთ smelting, ანუ გამოსაწველი ქურასავით არის რა. ამას ჭირდება ენერგია. რაც უფრო მეტია ენერგია, მით უფრო სწრაფად აკეთებს საქმეს. ამიტომ ჩვენ ახლა ამებს დავდებთ აქ. და წავიდა. აი ეს ანიმაცია მევასება ძალიან.
ჩვენ ახლა ამაში ჩავდებთ რას? შეგვიძლია რა ვქნათ აი ეს რაღაც, ანუ ამას დაგ დავდებ. რაც გვინდა რომ გამოუწვათ, მაგალითად ჩვენ გვინდა აი ეს დავატრიალოთ. დაატრიალეს შენი. მაგას ისწავლოთ, ეს აღარ მახსოვს კეთდება თუ არა და ეღარ. დავდებთ აქ და ჩავრთავ. გადაიტანს ჩოლებრივად და იწყებს გამოწვას. თითოეულის გამოწვის შემდეგ აი აქ ივსება. ბევრი ენერგია გვჭირდება ამისთვის. და შემიძლია აი ესეც დავდგა აქ. შევაერთო აქ და ჩავსვა ეს. პირველი არის კოპერი. კოპერს თრეულობთ ახლა. აუ, ალუმინიუმიც გაუკეთებია. ეს გახლავთ კოპერი, რომელიც იქვიპოვნეთ უკვე. და ალუმინიუმი. აი ამით ვაკეთებ ესეთ რაღაცას. ამას ქვია ფეხიჯერი. რომელიც არ მაქვს გახსნილი. სად არის? ესენი, ეს ფეხიჯერი უნდა იყოს აქ. აი ფეხიჯერი 1000 მადლობა მერე ვიზა ანუ ძალიან მაგისთვის. კი. აი ამას ავიღებ და ახლა აქ დავალაგებ ჩვენს რესურსებს. ეს ყველაფერი გამოიწვევა. ზინკი გვაქვს. რას უჭირდება ალუმინიუმი? ავიღებთ ალუმინიუმს, აი შევალთ აქ და ჩვენ აქ უნდა გვქონდეს, თუ არ გამიხსნია ისევ ტრაქტორი 1000 ბიტი. ტრაქტორი გვინდა. ეს არის ძალიან მაგარი ვეში აქ ამ შემთხვევაში რა. კეთება შუშა, ამ შუშის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია დავკრავთოთ აი ეს ოქსიჟენ ტანკი, როგორც არის აი ეს. აი ესეთი რაღაცა, ოღონდ ენერგია არის შიგნით. ენერგია ჟანგბადი რაც რა ენერგია. მაგაში ენერგია და მე რაც მოხს იმაში ჟანგბადია. ასე ვქნათ. ჩვენ გვინდა ბიტები. ბიტების საჭიროა ქვევით ჩასვლა. ქვევით ჩასვლისთვის კიდე საჭირო არის ბევრი რესურსი. ეს რა არის? რა დაემართა ამას? უეჭველი ქარმა წაიღო? კარგი რა.
კარგით, ჩვენ ახლა რა გვინდა? გონი ამით შუშას გავაკეთებ, კვარცის ყურაში უნდა გამოვიყენო. მერე კარბონს შევინახავ. ამასაც გამოვიყენებ. Опа, это Абхазияла. Ძალიან კარგი. Наверное. Ау, კიდე გვაქვს. მეტი არ დაიშლება. Ау, магария. Опа, оп. Осе. Ау, ра
რაღადაობა. კარგით, ჩვენ ეხლა რა გვაქვს აქ? მოდი ამ ერთ სოისაც აქ დავდებ. გვაქვს ალუმინიუმი და გვჭირდება რა? ეს ესეც ზინკია. ზინკია თუ რა? ზინკი, ზინკი როგორ თქვი და ჩვენ გვინდა გავხსნათ 1800 გოგს. აჰ. ყველაფერი გაიხსნა. ეს აქ შევდივართ და ხსნით ტრაქტორს. აუ 1500 ეგეს აუ кай. кай ტრაქტორი და მეორე ტრეილერი. ჯერ ტრაქტორია პრივილეგირებული, იმიტომ რომ ამას ჟანგბადის თავისი გენერატორი აქვს და რო წავალ შეგვიძლია გამოვიყენოთ. ამიტომ ამას გავხსნი. ტრაქტორს ამე ვირჩევ და ეს არის ალუმინიუმი. ეს ისე ზინკი. აწაიხცე. ეგ არის. ამ ტრაქტორისთვის დაგვჭირდა მხოლოდ და მხოლოდ აი ეს. მერე შეგვიძლია გავხსნათ აი ეს დრილი, მერე ეს რომელიმე დრილი და გამოვიყენოთ ტრაქტორისთვის. ნახეთ რა კაცია. სასაყვარლობა. თავისი დასაჯდომი აქვს. ერთი ეს აქვს რა ქვია, კაბელი, შესაერთებელი, არაფერი არ უყენდება და წინ აქვს დრელეს დასაყენებელი და ძალიან მაგარი საყვარელი რაღაცა. ენერგიას ბევრს არ მოითხოვს, შეგვიძლია აი ეს გქონდეთ და ეს. ა. შენ კაცი. დავჯდეთ აბა. ნახეთ რა კაცია. ერთადერთი რაღაცა, რომელიც შეგვიძლია უცბად დაითრიოთ, ხონდა ხონ 2 ცალი ალუმინიუმი და მინდა იგულაოთ რა, ძალიან ისეთ იმაზე შეუძლია ასვლა და ანუ აღმართზე. მოდი ხა თუმცა ნახოთ როგორი აღმართი შესაძლებელია რომ დალაშქროს. ამაზე მეტიც შეუძლია ზუსტად ვიც. იმიტომ რომ ნაცადი მოხს. ამიტომ ახლა ჩვენ ცოტას დავამატებთ აქ, ცოტა დიდ აღმართს კიდევ და ნახოთ რა სიზავს. შენი დროა. ან შეგიძლიათ მაგ ან როს დაჭერდებით ტრაქტორზე დააჭიროთ ცეს და ავტომატურად ჩართოთ ასეთი რაღაც. ანუ ცეს ან თუ მაგ მაგალითად დიდი როვერზე და შეგიძლიათ დააყენოთ ბევრი რაღაც, ამიტომ თუ პირველსაც დააყენებთ მუშავდება ცეთი. მეორეს რასაც დააყენებთ ის ვეთი. ან მეორეში გულისხმობ მაგალითად დრელეს რო დაუყენეთ დრელები არა და შუა შედრელე. ხო დრელ მოდი რა. რო დააყენებთ, ის ჩაერთვება ვეთი, თუ მეორეს დააყენებთ, პირველად დააყენებთ მაშინ ცეთი. ნახოთ ეს რა სიზოს. ამისთვის ჩვეულებრივი ამბავია რა. ყველგან შეუძლია ასვლა, მიდი. მიდი, ვიცი რომ შეგიძლია. კი. რა თქმა უნდა, შეუძლია. შეუძლიათ ხა, ეს არის ჩუმად არის. მაგრამ ანუ დრელეს რო დაუყენებთ, რაც განსხვავება მაინც არის, დრელეთი უფრო შეუძლია ხოლმე ასვლა. ალბათ, რავი, ალბათ თან დრელეს აქვს ასეთი რაღაც, რომ წინ გაიწიოს ან რაღაც ეგეთი და მაგიტომ. ეს აღარ ჩერდება, ამიტომ. მოკლედ, მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო ეს თამაში, არის ძალიან მაგარი, ძალიან საინტერესო, ძალიან დიდი და არ მოგწყინდებათ არასდროს ამის თამაში. გელოდებით ჩემს არხზე, გვექნება ასევე სტრიმები, თუ რა თქმა უნდა, გვეყოლება ბევრი მნახველი, გააზიარეთ.
დალაიქეთ და კომენტარეთ. გამოთქვით თქვენი აზრი თამაშთან დაკავშირებით და შეგიძლიათ Facebook გვერდი რომელიც მითითებული მაქვს. ეს რა არის? რომელიც მითითებული მაქვს, შეგიძლიათ გადმოხვიდეთ, მომწეროთ თუ რამე გაინტერესებთ, რა შემიძლია დაგეხმაროთ და ასე შემდეგ. შეგიძლიათ გადმოხვიდეთ და ნახოთ რომ ანუ პრობლემა არასდროს არ მაქვს, კომენტარებს ყოველთვის პასუხობ და ასე შემდეგ. მოკლედ მეგობრებო თქვენი იმედი მაქვს და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში.